რომ იმედი ვიქონიოთ, ახლა ვეღარავინ გაისვრის დაუკითხავად ქვემეხს და ვერავინ დაგვაბრუნებს იმ მძიმე დროში, რომლის გამოც თვითონ ბატონი თენგიზ კიდოვანის თქმით. მე და ბატონ ედუარდი მაშინ ერთად უნდა დავხსნათ სასამართლოს კამს. აი ეს იქნება სწორი. თუ დავიწყეთ ჩვენ ყველაფერს ახლა განმარტებას, მაშინ ჩვენ ორივე ვართ დამნაშავეები ყველაფერში. და ბატონი ჯაბა და ბატონი თენგიზი.